Municipalitetis გამგებელი გასვლითი სამუშაო დღის ფარგლებში კვლავ აგრძელებს მუნიციპალიტეტის თემებში სოფლის მხარდაჭერის პროგრამით მიმდინარე სამუშაოებისა და დასრულებული ინფრასტრუქტურული ობიექტების დათვალიერებას. Ადგილობრივი თვითმმართველობის სხვა წარმომადგენლებთან ერთად რობიზონ გვენეტაძე ამჯერად საწირის თემში იმყოფებოდა. Სოფლის მხარდაჭერის პროგრამის წელს საწირესა და მის სოფლებში 28 სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. Matchorisa, Satiris Centrishis, Queris Rehabilitatia, Aseves as a plum de Misasulelixis, Betonis Saparit Motskoba, Romlis Sigrets, or Mutsdahutimetria. Agnishnuli program is Parglep Shive Mohta Satiris Tisquilis Rehabilitatia, Sadat Mtlianat Dai Hura Shenoba, Ik Chatarebuli Samsha Web Municipalitet is Gamgebel Map Iradat da Atualiera, Robizon Gwenet at the Ahalsopelshi Sasmelitz Glis Chis Rehabilitatio Samsha Webitats. Interesta. Sadats Atas Rva Samutsta treatment Ilaris Samshawebi, Knachata Repuli. Igiak Mosahleo Basachotada, Mati Probleme Bita Interesta. Pala Pericargia, Madu, you are Taurobisid, Bohmarebisid. I had Gidikaro, who was Yamorebuli as a tractor every time. I made it as Bozeli, Rastoria, to Rafa Cementiani. Logi Kavet and Sogiat Hoda, I get this. I had asked Magopin was together. Better was in the weather. You must show him Gatsba. Well, I mean, 4241 ლარი მოხმარდება საწირის თემის სოფელ სამტრედიაში მინი სტადიონის მოწყობას, რომელიც არსებული ტერიტორიის მოსწორებას, შეღობვასა და სათამაშო ბუნებრივი მინდვრით უზრუნველყოფას გულისხმობს. Მუნიციპალიტეტის გამგებელმა იქ ჩატარებული სამუშაოები პირადად დაათვალიერა. 28 მიმართულებით არის დაპროექტებული და დაგეგმილი ეს სოფლის მხარდაჭერის პროგრამა და აქედან დღეისათვის 21 პუნქტი, ანუ 21 მიმართულებით ამოწურულია, დასრულებულია, ექსპლუატაციაში შესულია. Ეხლა ძირითადად ეხება როგორც ბეტონის საფარიანის მოწყობას, ასევე განათებას, წყლის მომარაგებას და ბევრ სხვა საკითხებს, რომლებიც დასმული იყო სოფლის მაცხოვრებლების მიერ. Ეხლა ჩვენი მიზანი დღეს ის იყო, რომ დარჩენილი ობიექტების გაშვების თარიღი დაგვეზუსტებინა ჩემს წარმომადგენელთან ერთად, კოორდინატორთან ერთად, სამსახურთან ერთად. Გაგვევლო ის პუნქტები, რაც არის დარჩენილი, როგორც გითხარით 28-დან 21 პუნქტი შესრულებულია და დავაზუსტეთ, გავწერეთ გრაფიკი. Октомбрис ბოლოსთვის უკვე ფაქტიურად დასრულებული იქნება საწირის თემის მიმართულებით სოფლის მხარდაჭერის პროგრამა. Ეხლა პატარა შენიშვნები იყო ხარისთან დაკავშირებით. ჩაინიშნეს შესაბამისმა სამსახურებმა და უშუალოდ კავშირი ექნებათ მომავალ ორშაბათს შემსრულებებთან, თავიანთ პრეტენზიას ეტყვიან და მოწეს რიგდება აბსოლუტურად ჩვენი მიდგომა არის ესეთი, რომ აუცილებლად რაც გაკეთდება, ხარისთან დაკავშირებით კითხვა აღარ უნდა დაესვას. Წელს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ზედუბანში გარე განათების მოწყობის სამუშაოები ჩატარდა, რაზეც 3865 ლარი იქნა გამოყოფილი. Აღნიშნული პროგრამით საწირის თემზე ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად სულ 38900 ლარი დაიხარჯება.